თუ ვიდეოში რამე ვერ გაიგეთ, ან თუნდაც რამე კითხვა გაქვთ თამაშების შექმნასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ შემოვზარდეთ Discord-ის სერვერზე. მრავალი ადამიანია და თუნდაც თუ რამე თამაშს აკეთებთ, შეგიძლიათ გაგვიზიაროთ და მიიღებთ რჩევებს. მეგობრებო, დამეხმარეთ, რომ არხი განმოვითარო, мотивაციაც მომეცეს და გამიზიარეთ ვიდეოები სხვადასხვა Facebook-ის ჯგუფში, TikTok-ზე, YouTube-ზე, Instagram-ზე, სადაც შეძლებთ. და Discord-ზე შეგიძლიათ მე მომწეროთ და თქვენი სახელი გამოჩნდება შემდეგ ვიდეოს აი ამ გრაფაში. მოდი ახლა წავიდეთ და შევქმნათ კიდევ ერთი სკრიპტი. ამას დავარქვათ მასივები. ისევ დავადოთ ამ ჩვენს game objects main კამერას. ეს გავთიშოთ და ახლა უკვე მასივები ჩავთვალთ. წარმოგიდგენთ, გაქვთ კლასი. ჩვეულებრივი საკლასო ოთახი არის მასწავლებელი და არის მოსწავლეები. მოსწავლეების სიარო წარმოიდგინეთ, ყველას აქვს რაღაც სახელი და გვარი, ხო? თქვენ თუ პროგრამას წერთ, თქვათ რომ რაღაცის სიმულაცია გინდათ, თავისუფლად შეგიძლიათ გააკეთოთ ასეთ რაღაცა. String-ი იქნება მოსწავლე პირველის სახელი. იყოს თქვათ ნინო. ახლა შეგიძლიათ წახვიდე და მოსწავლე მეორეს სახელი იყოს გიორგი. და მოსწავლე მესამეს სახელი იყოს გაიდემეტრი. ჩემი სახელი. ახლა ნახეთ უკვე როგორ იზრდება ეს ჩვენი კოდი. ძალიან უაზროდ, ხო? ნინო გიორგისთვის და დემეტრესთვის აი ესე სათითაო ცვლადები შევქმნი. და ყოველთვის, როდესაც დამჭირდება ამ თითოეული ნიშნულობის გამოყენება, ასე ხომ უნდა დამიმახსოვრო. მოსწავლე პირველი სახელი, მოსწავლე მეორე სახელი და ნახა წარმოვიდგინეთ 30 ბავშვი შეიძლება იყოს საკლასოში და საკლასო ოთახში და შესაბამისად ამდენჯერ ხარ გამეორებთ. ძალიან დამახინჯდება ჩვენი კოდი და გაუგებარიც იქნება რა. ყოველთვის უნდა ვეცადოთ, რომ კოდი იყოს გასაგები, როგორც თქვენთვის, ასევე სხვისთვისაც. ამისთვის რა თქმა უნდა კომენტარები გეხმარებათ, მაგრამ მარტო კომენტარები არ არის საჭირო რა. ასეთ რაღაც გაკეთება არ არის მიზანშეწონილი, იმიტომ რომ ძალიან ცუდი რაღაცები შეიძლება გამოიწვიოს ამ. მოდი ახლა გეტყვით ეგეთ საშუალებას, რომ წარმოვიდგინეთ, გვაქვს მასივი. მასივი წარმოვიდგინეთ აი ესეთ რაღაცად. ეტყვით ზომას, რა ზომის გინდათ, თქვათ ახლა მინდა string-ის მასივი შექმნა. მასივი არის ასეთ რაღაც. წარმოვიდგინეთ უჯრებიანი ის რო წარმოიდგინეთ, თქვათ ამ მასივს ახლა მე ვეტყვი, რომ მოდი ახლა შენი ზომა იყოს თქვა 1 2 3 4 5. აი ეს არის მასივი ზომით 5, იმიტომ რომ 1 2 3 4 5. 5 არის 5 ელემენტს მოიცავს. შემიძლია შექმნა მასივი და ამ მასივის თითოეულ უჯრაში ჩავწერო ესენი სახელები. წანა როგორიც იყო ნინო, გიორგი და დემეტრი და ასე შემდეგ რა. სხვადასხვა სახელი შემიძლია ასე ჩავწერე ძალიან მარტივად. და ახლა ნახეთ რა ხდება. როდესაც მასივს ვქმნით, არ გიწევთ ასეთი ბევრი სახელის დარქმევა. მასივს გამოაცხადებთ და დარქმევთ ეს ერთ სახელს რა. და ამ მასივს თქვათ დავარქვათ მოსწავლეთა მასივი. და ყოველთვის როდესაც თითოეული წევრის ამოღება გინდათ, ანუ ის ინფორმაცია რაც შენახეთ, რომ მიწვდეთ და გამოიყენოთ, შეგიძლიათ უბრალოდ აი ეს ერთი მასივის სახელი დაიმახსოვროთ და მოსწავლეთა მასივი და ამოიღოთ რაღაც ელემენტები. ახლა ესენი არის ყველაფერი ელემენტი. ნინო არის პირველი ელემენტი, გიორგი არის მეორე, მესამე, მეოთხე და მეხუთე. პირველი ელემენტი არნიშნავს, რომ ამის რიგის ნომერი არის ერთიანი. ანუ ასე რო ვფიქროთ, რომ 1 2 3 4 5. პროგრამირებაში ძალიან ხშირად, ძალიან ბევრ ენაში მიღებულია 0-დან 10. რას გულისხმობ? წარმოვიდგინეთ, ამ უჯრეს მისამართი იყოს 0-იანი. ანუ როდესაც 0-ს ვიტყვი, ვიცი რომ ამაზე ვაქვს საუბარი, რომელშიც ნინო არის შენახული. 1 2 3 4. ნახეთ რა ხდება. მოსწავლეთა მასივის ვეუბნები, რომ შენთან 0-იანზე რაც არის, მაგენი დამიბრუნებ რა. ანუ ვეუბნები ამას რაღაც გზით, რაღაც რიცხვს ვეუბნები, ეს არის ინდექსი. 0-იანზე რაც აქვს, ეგ წად და დამიბრუნებ. ახლა როგორ არის მაგის სინტაქსი რა? სინტაქსისთვის დაგჭირდება კვადრატული ფრჩხილები. ოღონდ მასივის სახელი შემდეგ. ახლა წარმოვიდგინეთ ასეთ რაღაც. მოსწავლეთა მასივი და აქ რო ჩაწერეთ 3-იანი, რაც იზამს იცი? წავა და აი ამ მოსწავლეთა მასივში ამ ხალხ რაც არის 0 1 2 3, აი აქ რაც იწერება ამას დამიბრუნოს. ახლა თუ მინდა მაგალითად 1-იანი, ეს რო დავბეჭდო, აი ეს ფლიანად რო დავბეჭდო, წავა და გიორგის ამბეჭდოს რა. წავიდეთ ახლა და ჩვენი მასივი შევქმნათ. და ნახეთ მასივი როგორ იქნება. კომენტარები მოვაცემთ აქედან და წავიდეთ string-ების მასივი შევქმნათ. წერთ ჩვეულებრივად ტიპს, რა ტიპის გინდათ, ნებისმიერ ინტეჯერი იყოს, გინდათ ფლოტი, რა მნიშვნელობა არ აქვს არაფერი მნიშვნელობა.
string-ი ახლა ამ შემთხვევაში. string-ი კვადრატული ფრჩხილები გახსენით დახურა. So, ახლა უკვე იცის ამან კომპილატორმა, რომ მასივზე გვაქვს საუბარი. და დავარქვათ ამას მოსწავლეთა მასივი. აი ასე. მოსწავლეთა მასივი მართალია ასე გამოაცხადეთ, მაგრამ რაღაც მნიშვნელობა არ აქვს შემინიჭებული, ანუ რაც გულისხმობ. ეს არის უბრალოდ სახელი. არაფერს არ წარმოადგენს. ჩვენ თუ გინდა რომ ამან გამოყოს მეხსიერებაში რაღაც ზომის ელემენტები, ანუ რაღაც მეხსიერება რაც შევინახავთ, ამისათვის უნდა დავწერთ ასეთ რაღაც. არ შეგეშინდეთ, ძალიან მარტივ რაღაც არის new string და ზომას ეთქვით, მასივის ზომა რა უნდა იყოს. ახლა ნახეთ რა ხდება, ეს new არის ჯადოსნური ხელსაწყო, ხო? ანუ ჯადოსნური დარეზერვებული სიტყვა, რომელიც მეხსიერებაში გამოგვიყოფს, აი ესეთ უჯრებს რა. 1 2 3 4 5 5 ცალ უჯრას გამოგვიყოფს. შესაბამისად, აი ეგ ტიპი რაც იყო, ახლა ინტეჯერი რა ყოფილიყო. ახლა წახვიდოდით და new int 5 დაწერთ, არა პრობლემა. მაგრამ ახლა string-ი როდესაც არის, string-ს დაწერთ და შიგნით ისევ იგივე ამას იმეორებთ და უწერთ რა ზომისაც გინდათ. ახლა ამაში არაფერი არ არის, ცარიელი უჯრებია რა. იდეაში ახლა რო წარმოვიდგინოთ, მართალია 5 რაღაცას გამოყობს, მაგრამ ცარიელია. იმისათვის რომ შევავსოთ, ასე რაღაც შეგვიძლია. მოსწავლეთა მასივის მენულა ადგილას იყოს nino. დიდი ასეთი. პირველ ადგილას იყოს გიორგი, მეორე ადგილას იყოს დემეტრე, მერე იყოს მარი და 0 1 2 3 4 ადგილი დავიკავოთ და მეხუთე ადგილი, რომელიც ინდექსი არის 4-იანი, იყოს თქვათ შოთა, რა მნიშვნელობა აქვს, იყოს შოთა. აი ბატონო. ახლა ნახეთ რა ხდება. მასივი გამოაცხადე. ეს მასივი რა თქმა უნდა შემიძლია აქაც გამოაცხადებინა. არ არის პრობლემა, გასვალება არ არის ამ შემთხვევაში არაფერი. მოდი ბარემ სტარტში შემოვიდანთ და მოსწავლეთა მასივი გამოაცხადე, 5 არის ზომა ამის და თითოეული ელემენტი შევასე. ახლა რო გავუშვათ, არაფერი არ მოხდება, იმიტომ რომ არც არაფერს ბეჭდავთ, არც არაფერს არ ვაკეთებთ, მაგრამ სინამდვილეში რა თქმა უნდა ეს წავა 5 უჯრას გამოყოფს და ასე შემიძლია რომ შევინახოთ თითოეული ელემენტი. ახლა რა არის ამის უპირატესობა? ერთადერთი ცვლადის სახელის დამახსოვრება გიწევთ და ბევრი ელემენტი შეგიძლია შენახოთ შიგნით. მოსწავლეთა მასივი, კაი ბატონო, ახლა რომ წავიდე და print მოსწავლეთა მასივის მენულა დავბეჭდო, რა სიზამ თქვენი აზრით? მოსწავლეთა მასივის მენულა ინდექსზე რაც არის nino. შესაბამისად nino-ს დამიბეჭდოთ ახლა რომ წახვიდეთ და დააკვირდეთ. ნახეთ? მოსწავლეთა ახლა გამოვა nino. ახლა რომ წახვიდეთ და თქვა ჩაწეროთ აი ეგ 3-იანი დაბეჭდავს მარის. ეს არის იდეაში მე-4 ელემენტი 1 2 3 4, მაგრამ ინდექსი რადგანაც 0 დაიწყება, 3-ს ვეყენებთ რომ მივწერთ მე-4 ელემენტს. შესაბამისად დამიწერა აგერ მარი. კარგი, მოდი ახლა ნახოთ აქ შევწეროთ თქვათ -1. მოდი აბა ნახოთ რა მოხდება ახლა. წავიდეთ და გავუშვათ და უკვე გვეუბნება რაღაც errors. error-ებს არ უნდა შეგვეშინდეთ, პირიქით კაია, იმიტომ რომ გვეუბნება რაღაცა პრობლემა გაქვთ რა. აგერ წაიკითხეთ index out of range exception რა. Index was outside the bounds of the array. პირდაპირ გითხრა რაშია საქმე. ახლა ნახეთ რა ხდება. -1 ინდექსი არ შეიძლება, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, პირველი ინდექსი არის 0-იანი, ხო? ამის უკან ხო არაფერი არ არის. ანუ 0-დან იწყება ათვლა. -1-ზე ეუბნები რომ რაღაც კიდე აქეთ სხვა რაღაც არსებობს, ხო? სინამდვილეში ეს არ არსებობს. შესაბამისად გაძლევს ამ შეცდომას რა. ახლა ანალოგიური შემთხვევას იზამდა, აგერო ჩამეწერა ამის მაგერად 5-იანი. მართალია 5 აქვს ზომა, მაგრამ რადგანაც ბოლო ინდექსი არის 4-იანი, თუ ეცები რომ აი აგერ მე-5 ინდექსზე მიწვე რაღაცას, ანალოგიური შეტყობინება ამოვა და ზუსტად იგივე რაღაცას დაბეჭდას. ნუ ანალოგიური იქნება ახლა აქ 5-ის მაგერო დაწმინდა ჩაწერა, ახლა ეს რიცხვი ჩაწერა, იგივეა. უბრალოდ მინდოდა მივხვდარიყავით ამ რაღაცას, რაშია საქმე. აი ეს როდესაც ამოგიგდებთ ამ შეცდომას, არ არის პრობლემა, თავისუფლად შეგიძლიათ მიხვდეთ და გადაჭრეთ ეს პრობლემა, იმიტომ რომ ძალიან მარტივ მოსაგვარებელია. თან პლუს აგერ ორჯერ დააწვევით და ეგრევე მიხვდებით რომ აუ ხო ეს რა არის რომ გამეკეთებიაო, ხო? მოკლედ როგორც ნახეთ, თავიდან შექმნით ცარიელი მასივი, შევავსეთ რაღაც სხვადასხვა ელემენტით და მნიშვნელობებით თითოეული უჯრა და შემიძლია აწი მარტივად გამოვიყენო ეს ყველაფერი. კარგი ბატონო, ეს არის ჩვენი მასივი. ამ მასივს როდესაც შექმნით 5 არის ამის ზომა, ხო? ეს 5 ვერასდროს ვერ შეიცვლება. თუ გინდათ რომ შეცვალოთ, მოგიწევთ ახალი მასივის მინიჭება. ანუ თქვათ მასივი და new string კიდე თქვათ 7. ანუ ეს ამას გამოყოფ რა. აი მას როდესაც ასეთ რაღაცას იზამს,
ახლა უკვე ნახეთ რა მოხდება. ეს რო გავუშვათ, ეს თავიდან იყო რაღაც 5 უჯრა გამოყოფილი, ხო? ამ ეს-ს შევავსე. ტოლია new string 7 ახლა უკვე სხვა მასივს შემიქმნის ეს. და ეს იმას ნიშნავს, რომ ის რაც გამოვყავი იქნება ცარიელი. შესაბამისად, აგერ 5 უჯრა გამოვყავი, შევავსე, მაგრამ აქედან კიდე 7 უჯრას გამოვყავ და ახლა უკვე ეს მოსწავლეთა მასივში ვინახავ ამ new, ანუ ამ ახალ 7 უჯრას. შესაბამისად, ახლა რადგან თქვენ გითხოს, აი ეს ყველაფერი ზევით ეს იყო დაიკიდა ამ ჩემმა კომპიუტერმა და როდესაც მივჭდი ამ მეორეს, მეუბნება რომ აგერ null. Null ნიშნავს რომ ცარიელი არის ამის მნიშვნელობა რა. ანუ არაფერი არ აქვს, ამაში მინიჭებული.